Mărcidobis eterși am tavari ecuze mecheti cu agent Iradzevar. Aghmichde batuara bici unti sagara kebi Putinis Helshi. Sa ocupatio regimul Kremlistvis inasa ahat od sachukar samzadebs. As 80 hektari mitatsebuli kartuli micis bedi ert kuirashi gairkveva rotsa droebit okupirebuli abkhazetis egret odebuli parlamentis sagangebos khdomas gamartavs. Khdoma savaraudot khmauris fonze chaevlis opozitsia da samokhalko sazogadoeba abkhazetshi protestistvis emzadeba. Natali Jahutashvili ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით გისმენათ. Diah როგორც გაირკვა აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პარლამენტის ეგრეთ წოდებული დეპუტატები აპროტესტებენ ბიჭვინთის აგარაკების გადაცემას რუსეთის ფედერაციისთვის და ისინი ღიად ამბობენ რომ მათთვის კატეგორიულად მიუღებელია ასლამ ჟანიას ის ინიციატივაც რომ 200 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთის გადაფორმება მოხდეს პირადად ვლადიმერ პუტინისთვის რადგან მათი განცხადებით ეს იქნება აფხაზური საზოგადოების უპატივცემულობა ეგრეთ წოდებული დეპუტატები პირდაპირ ამბობენ რომ დე ფაქტო პრეზიდენტს არ ანაირი უფლება არ აქვს ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღოს ერთ პიროვნულად მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც დაახლოებით ერთი წელია მოსახლეობა აპროტესტებს ამ ფაქტს დღეს ეგრეთ წოდებული საკანონმდებლო ორგანოს ეგრეთ წოდებულმა დეპუტატებმა მოუწოდეს მოქალაქეებს ქუჩაში გამოსვლისკენ და მათ განაცხადეს რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ ადამიანები 28 დეკემბერს გამოვლენ გარეთ იმ დღეს, როდესაც ხდომა არის ჩანიშნული ამ საკითხზე და საჯაროდ დააფიქსირდება შეჩერდით გააუქმეთ ეს გაუგებარი ანტისამართლებრივი, ანტიაფხაზური, ანტისახელმწიფოებრივი რამ. Მე ახლა მიმართავ მთელ აფხაზ ხალხს. Თუ 28-მდე პარლამენტს აიძულებენ ამაზე იმსჯელონ, მე მჯერა რომ საჭირო იქნება ხალხისადმი მიმართვა, რათა გამოვიდნენ ქვეყნის დასაცავად, ქვეყანას სჭირდება დაცვა. ყველა ფეხზე უნდა დადგეს და ჩვენ უნდა შევაჩეროთ ეს პრეზიდენტი. Ჩვენ მოწმევართ იმისა, რომ ძალაუფლების მქონე ელიტა ატარებს ანტისახელმწიფოებრივ, ანტიაფხაზურ პოლიტიკას. Გვცხვენია ჩვენი პრეზიდენტის გამო. Მიმდინარეობს აფხაზეთის სახელმწიფოებრიობის დემონტაჟი და ეს არ უნდა დავუშვათ. კონსტიტუციის ფარგლებში უნდა შევაჩეროთ სახელმწიფოებრიობის დემონტაჟი. Უნდა მივიღოთ საგანგებო ზომები. შეიქმნას აფხაზი ხალხის წარმომადგენელთა საგანგებო ორგანო და ვიპოვოთ საკითხის გადაჭრის გზები. Კენჭისყრის დღეს უნდა შევიკრიბოთ ხალხი. Პარლამენტის წინ მოედანზე უნდა იყოს მიტინგი, რომელიც გააერთიანებს ყველა ადამიანს, განსხვავებული შეხედულებების მქონეს ერთი საკითხის ირგვლივ. Ეს არის ბიჭვინთის აგარაკების თემა. Აქ 9 ორგანიზაცია ვართ, თვითონ რომ 150 ადამიანი მოიყვანოს, უკვე საკმარისია. Ეს არის ლეგიტიმური გზა. Ფიქრობ, რომ განცხადების გარდა ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება და გარკვეული ადამიანები, რომლებიც დელეგირებულები იქნებიან და რომლებსაც ქვეყნის ბედია წუხებთ, უნდა მივიდნენ პარლამენტთან და მოითხოვონ ხალხის სახელით ის, რაზეც ჩვენ აქ ვსაუბრობთ. Დაუშვებელია პარლამენტის 35 დეპუტატს დავუტოვოთ ამ საკითხის გადაწყვეტის უფლება. Moklet დაველოდოთ მოვლენების განვითარებას რამდენიმე დღეში გადაწყდება ბიჭვინთის აგარაკების ბედი, თუმცა ქართველ ანალიტიკოსებს არ აქვთ მოლოდინი, რომ მარიონეტული რეჟიმი უკან დაიხევს და გაითვალისწინებს საზოგადოების მოსაზრებებს. Მადლობა ნატალი, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. Დეკემბერში მთავრობამ 14 სახელმწიფო ქონება გაასხვისა, მათგან 6 კითხვებს აჩენს. კვლევას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აქვეყნებს. Არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით, ყოველ კვირას მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას, რა სახელმწიფო ქონება გადასცეს პირდაპირი პრივატიზაციის წესით ამა თუ იმ კომპანიას ან ფიზიკურ პირს. გადაწყვეტილებებზე მიღებული განკარგულებები უკვე მესამე წელია კანონის მოთხოვნის საწინააღმდეგოდ არ ქვეყნდება. Შესაბამისად, უცნობია ქონება ვინ რა პირობები დაისაკუთრა ან რა შეღავათებს უწესებს მთავრობა. Საბა ბუაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Საბა, უფრო კონკრეტულად თუ არის ცნობილი რომელ კომპანიებზეა ამჯერად საუბარი? საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო დეკემბრის თვეში მთავრობის მიერ გასხვისებული 14 სახელმწიფო ქონებიდან 6-ის კითხვის ნიშნის შესახებ საუბრობს. საუბარია რამდენიმე ძირითად კომპანიაზე, რომლებსაც მთავრობამ საპრივატიზაციო პირობები შეუცვალა. ერთ-ერთი კომპანია არის შპს სომგოს კომპანია, რომლის მფლობელიც ბიძინაივანიშვილთან დაახლოებული ბიზნესმენი ბანო ჩხარტიშვილი არის, რომელსაც 2014 წელს პირდაპირი პრივატიზების გზით სიმბოლურ ფასად
Problema is არის რომ am განაცხადების შედეგები ან განკარგულებები დოკუმენტები არ არის საჯარო. Ანუ ჩვენ არ ვიცით რეალურად რა პირობებით და ხანდახან რა კომპანიას რა უძრავი ქონება გადასცა მთავრობამ. Ჩვენ თუ დავაკვირდებით იმ კომპანიებს ადამიანებს ვისაც აძლევს ქონებას მთავრობა იქ ძალიან ხშირად ჩდება კითხვა. Აქ არის ისეთი კომპანიები და ადამიანები, რომლებიც არიან სხვადასხვა ფორმით დაკავშირებული მართველ პარტიასთან. Საზოგადოებრივი წნეხი არის აუცილებელი, რადგან მის გარეშე რეალურად სავარაუდო კორუფციული შემთხვევები ჯერ ერთი რომ არ გამოვა სააშკარაოზე და მეორე მხრივ უფრო გაუმარტივდებათ კორუფციულ აქტორებს ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება. Საქართველოს მთავრობა იღებს გადაწყვეტილებებს, რა სახელმწიფო ქონება გადასცეს პირდაპირი პრივატიზაციის წესით ამა თუ იმ კომპანიას ან ფიზიკურ პირს. Ამ გადაწყვეტილებებზე მიღებული განკარგულებები უკვე მესამე წელია კანონის მოთხოვნის საწინააღმდეგოდ არ ქვეყნდება, რის გამოც უცნობია ქონება ვის ან რა პირობით დაუსაკუთრეს. Მადლობა, საბა საბაბუაძე იყო. Goris 2024 წლის ბიუჯეტი დამკიცებულია ქართულმა უცნებამ გეგმა სისრულეში მოიყვანა აქაც და ერთპიროვნულად შედგენილი ფინანსური დოკუმენტი მიიღო. ბიუჯეტის მიხედვით 10%-ით იზრდება საჯარო მოხელების ხელფასები, მერის ხელფასი 6675 ლარი იქნება, საკრებულოს თავმჯდომარის კი 6123. ბიუჯეტის ოპოზიციამ ბოიკოტი გამოუცხადა, თუმცა უცნების დეპუტატებმა რიგარეშე სხდომაზე საკითხს ერთხმად დაუჭირა მხარი. Სხდომა კი ხმაურის და დაპირის პირების ფონზე მიმდინარეობდა. ოპოზიცია ამბობს, რომ 80 მილიონიანი ბიუჯეტი ხელისუფლებამ საკუთარ გარემოცვასა და ინტერესებს მოარგო. ოპოზიციამ დღეს გორის მერს კითხა მოსკოვში ვიზიტის შესახებაც. Ეს იმ დროს მოხდა, როცა ოკუპანტების მერ მოკლული თამაზ გინტურის გასვენების დღე იყო. Მერმა ამ კითხვას არც მოგვიანებით უპასუხა და ჟურნალისტებს უთხრა, რომ არაპირებს ამ თემაზე საუბარს. Საზღვარი გადაკეთეთ თამაზი გინტურის დაკრძალვის დღეს და გადახვედით რუსეთის ფედერაციაში. Რა მიზნით იმ ამაზეც გავაკეთე უკვე მომიყვა. Არ გაგიკეთე არ თქვენ კადრებზე გააკეთე, სადაც ეს კადრები ტელევიზორმა თქვის რომ ძველი იყო, მაგრამ რა მიზნით და გადავეხილეთ. Რატო საზოგადოებას აიღებს გორის მერი რატო დადის მოსკოვში? Sva kitkhveb Rusets Federatsiashi. Sva kitkhvebze gadavia da gipasukhe. Principulat me ar getqvit mzgavs kitkhvebze chem shvebulebebze, arasamushao saatebze da isa. Principalitetis meri bzandeb. Rotsa samushao protsesebze არ უკვასუხობთ ამ კითხვებს. რაც შეეხება საჯარო მოხელების ხელფასებს და ჩვენ თანამდებობის პირის ხელფასებს, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებს ემატებათ, ისე ემატებათ ყველა 10%. ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დავტოვეთ დღევანდელი სხდომა, რადგან ქართული ოცნება კვლავ არგებს 2024 წლის ბიუჯეტის პროექტს, ქართულ ოცნებას და მათთან დაახლოებულ ადამიანებს. ერთი პროექტიც კი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომელიც ესაჭიროება ჩვენ მოსახლეობას, არ არის გათვალისწინებული უკიდურესად, მაგრამ თანხები გორის მერმა გამონახა, რომ დაეფინანსებინა სახელფასო დანამატები, ჯილდოები ქართული ოცნების ჩინოვნიკებისთვის და მათთან დაახლოებული ადამიანებს. რა შენიშნა გაუგზავნეთ და 9-ზე მოგწერა რომ ერთი ნაწილობრივი არის გათვალისწინებული და დანარჩენები წლის განმავლობაში განვიხილავო და დღეს მოვიდნენ და აქ მეუბნებიან რომ თქვენი შენიშნები გათვალისწინებულია. ბუნებრივია ან მაშინ მომატყუეს და ან ეხლა გვატყუებს საჯაროდ შესაძლებლად ბიუჯეტს მხარი არ დაუჭირეთ. შენიშნები შეეხებოდა მდინარეების კალაპოტების გაწმენდას, შეეხება გორში წმინაცხალსა და კომბინატ შორის დამაკავშირებელი ხიდის აშენებას. სხვადასხვა სოციალური მიმართულებით ხონდა საკითხი. მოკლედ ყველა ეს პრობლემა რომელიც გორის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას აწუხებს.
Ხელფასებს 10%-ით იზრდიან კახელის საჯარო მოხელეებიც. Მერებისა და საკრებულოს თავმჯდომარეების ხელფასი აქაც 6000 ლარს ხდება. Მთავარი ფინანსური დოკუმენტი უკვე მიიღეს. Გურჯაანისა და სიღნაღის საკრებულოებში მძიმე სოციალური პრობლემების ფონზე საჯარო მოხელეებს არ აქვთ პასუხი, რა გადაუდებელი აუცილებლობაა ანაზღაურების ზრდა. Ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება მომავალი არჩევნებისთვის ემზადება. Ai, s-a pierdut pentru dubla. Ro dubla s-a tulit să cădis galit cei mănânci indel. Ai dar cede scrisgan rogurali. Spalierit vervațele broțamodis. Cuela o tăcieșia. Tavi a garama câme visai cuze dai cuze ica gatule. Ișe tira unde ne putem mutiru. Tăști șemu măcuta îmi efșiu tura de ișe vapien. Rătorat o șemu disest. Arvici rătorat o șemu dis. Sai dar mi tu metes ro metalu e vizi. Fela ișe gatu me buli a dav de kida utcuira fna. Sudi ca modivar. Sudi ai flaps gava eș visi sad gata imașida. Ca modivar sudi me utchari. Marto e flaro gagunde vid. Ai jeri mașii era harto. Programa mașii era harto. Ai m azos. Programa unda. Ეს უკვე აქვს წყალში ვდგევართ, წყალი რომ მოდის, ეგ თვითონ მოვახსენე კიდეც მე ვიყავით ჩვენ შეხვედრა ჰქონდა იმას მერს და დაგვპირდა რომ გავაკეთებთ. ეხლა ვითომ ეხლა ვე უნდა გაეკეთებინათ, ალბათ ვერ მოახერხეს და მომავალში რა ვიცი შეგვპირდება. რა ჭირდება ეზოს? ეზოში გუბეები დგება წყალისა. ძალიან ძიმე დღეშია ხალხი იმაზე, რომ მართლა ვერ გავდივართ ეგრე პირაპირ სადარბაზოს კიბეებამდე არის მოსული ხოლმე, როცა დიდი წვიმებია. 20% ეზდება. Am pierdut romlebiciul, am zgomotul băieșilor, am pasat biciul din nou, dar și să vom însăt că de metri am pasat în urmă, mama a văzut asta. Așa că deja s-a halat și da, municipalitatea și moșadorul au anumit să câtuie. Este fapt de tisai răgat neiat guli mă ugon din tavian, să cerem o chelie, frumne bici a fost asta cum e bine bii, da, am avut dros, că golul a tăiat răgat. Satkimeli fonde, timatan rom, cu un aset, iar dugulat nu a fost aflat că nu mă urșu. Am să zic că telefonul de mai zborom de pe șut tapte, cu orice obiam, mă obișnuiam, de gagat sunt obișnuit, tot el a fost municipalitatea de Beria, ramenii socialuri, programa, asta, că nu-i tocmai, că nu-i poziția, că e face să se da, studirea tu are, stai la șoul lui Vitis Roblevic, ეს ლარს აღემატება ზოგიერთი ადამიანის ხელფასი და ეს მაშინ, როდესაც ასეთი მდგომარეობა თელა. ხელფასი აღემატება ეხა ყულს ამოთ, ვისი ხელფასი აღემატება 6000 ლარს? თქვენი მაგალითად, ბატონო ლეო. მიცხარი ვისი ხელფასი აღემატება? თქვენი ხელფასი, ბატონო ლეო. არ აღემატება 6000 ლარს. საქართველოში სამუშაო ასაკის მქონე მოსახლეობის თითქმის 30% უმუშევარია. საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის და მსოფლიო ბანკის კვლევაში წერია, რომ მაღალი უმუშევრობის და დაბალი სამუშაო ძალის შესაბამისად დასაქმების მაჩვენებელი 41%-ით განისაზღვრება, რაც დაბალია ევროკავშირის 69%-იან მაჩვენებელთან შედარებით. საუბარია ორ მიზეზზე. ეს არის მაღალხარისხიანი სამუშაო ადგილების სიმცირე და კომპანიის მოთხოვნებისა და სამუშაო ძალის უნარებს შორის აცდენა. Საქართველოში ბოლო წლებში შექმნილი სამუშაო ადგილების უმეტესობა საბაზისო პროფესიულ უნარებს მოითხოვს. კერძო სექტორისთვის კი შემაფერხებელი ფაქტორია არაკვალიფიციური მუშახელი. ასეთი პრობლემების წინაშეა საქართველოში კომპანიების 42%-ზე მეტი. Umușeurobis problema საქართველოში აღმოფხრილი, რა თქმა უნდა, არ არის და ვერც იქნება იმ მაჩვენებლებიდან გამომდინარე, რომელიც ოფიციალურ სტატისტიკაში თუნდაც ჩანს. Umușeurobaze საუბრისას მან მნიშვნელოვანი არის არა მარტო რიცხვები, რომელსაც უყურებთ, არამედ გავაანალიზოთ ასევე ფაქტორები, რომელიც ამ უმუშევრობას იწვევს. Და ამ ხრივ ვაწყდებით და მივდივართ უფრო დიდ პრობლემებამდე. Ეს არის სტრუქტურული უმუშევრობა. Როდესაც უმუშევრობას იწვევს არა ის, რომ მოთხოვნა არ არის სამუშაო ძალაზე, ან სურვილი არ აქვს ადამიანებს მუშაობის, არამედ ადამიანებს აქვს სურვილი მუშაობის სხვა მიმართულებით და მოთხოვნა არის სხვა მიმართულებით. ჩვენ ხვდებით პრობლემას დამსაქმებლებისგანაც, როცა ისინი ამბობენ, რომ აქვთ სამუშაო ადგილები, მაგრამ ვერ შეულობენ კადრებს. Მან არის ორი მომენტი. შეიძლება მათ აქვთ სამუშაო ადგილები, მაგრამ არ შეუძლიათ ან არ უნდათ ისეთი ხელფასის გადახდა, რაც აწყობს დასაქმებულს, პოტენციურ დასაქმებულს. Და მეორე ვარიანტი არის ის, რომ უბრალოდ ისეთ კადრებს ვერ შეულობენ, როგორც ჭირდება დასაქმებულს. ზოგადად ქვეყნის განვითარება უნდა იყოს
stabiluri da gzeluadiani ro adamienebs upro da upro naklebad uchtebode tsurulios magan tsavlinen imitaro tavis tavad adamienebi ar gaikcevian ra sakutar kveqanshi tskhovreba urchevniat rogorc tsesi sva kveqanshi tskhovrebas da igive an chota naklebi shemosavlis sashveloba tu eknebat am kveqanashi darchebian magram ekha chon khvedavt ro zalyan didi ari sqaoba anu sakartveloshi sashvelo khelpasi ravt sashvelo evropuls samjer chamurcheba albat da Poliția a scădat scădele bine, toți dați că mers câine merte pe partea scrilobă, sâmbă sormuzat am dat delegatis, monatile obiet scrilobaze, sâmbă show regim și cine bagan chlule, sărtu politicuri, taurieta sosă otxile, sâmbă la mendo arciune bistuis, mumzat de bastan, dacă o șirebule, săget chbi. Partea este se bășcan chorțial de bam tiri scrilobă, dar partea scrilobis mier politicuri săpțoși aircevat, xutmeti, cevri, naslat, mandan de gansas grule oți cevrisa. Poliția a scădat scădele bine, chiloba s-a sămpit cebla, zanet geneba, politicuri sabjos, șemdege, șemat geloba, Irak de Garibașvili, Kaha Kalaze, Shalva Babuașvili, Mamukam Dinaradze, Dimitri Samharadze, Tiatul Lukiani, Ahtan Gomelauri, Tornige Rijuadze, Gheorghi Volski, Arcil Talakwadze, Irak Lichikovani, Andriu Hanașvili, Nicolo Samharadze, Maga Bocorișvili, da, Mariam Krivișvili, partii Seste Bistanahmat, politicuri sabjos, șemat geloba și Tanam de Obriva, Cedis, partii Tavzomare, Poluperiodis Kamulobași, Gaha Gucava de Gadu Digaradze are un pact privat chartule, partul Sakmiano Bescion Kondamatan, Hatkunda Saubari, Isini Agararin Zarmut Geneli, Poliția Bjos Shemad Golubashi, Shesabamisat, Danchen Shemad Golubaris, Usuleli. Razap Ireps Khelisupleba kandidatis statusis miğebis shemdeg rogoria kartuli otsnebis samokmedo gegma 9 datkmis shesasrulblat. Detalebs martvuli partia arasajaroobs. Dokumentis shesexeb araferia tsnobili arts opozitsiistvis da arts mesame sektoristvis. Ivanishulis gundi ki isev amtkitsebs rom statusi mati damsakhureba da mat mier ganxortselebuli reformebis shedegia. Isev imeurebet rom konkretuli dzalebi kveqanashi destabilizatsias da areolobis moqobas gegmaven imistvis rom kveqana evrokavshirt Obiecturi parametri tu vidime sa aps. Țin, sa cartueloze. Ama sa sratkma unda, arts eurocaușiridan, da arts aidanas obiectus. Sa zum sveram i verge undeva. Akedan gam obdinari aris rom, ratkma unda, garkouli. Politicuri, asta e cu atât intriga, am să ajut și eu holme. Candidatul este datul stuver, mi-i vihept. Am și vihat să arbi ce global, și n-am dulești când zrahu lobit, am atât comunicații, te rog, și rechne, da, mă șeam. Asta e candidatul, episuați, este cu atât moiță, leharis, agonia, și mi-i tom romiți, și romsaj, gata, ești dacă te iertia, ta tavisi mizani, ta la oplepșe narciune, absolut, ta rarit, am hodraș. Pe nori tu ai vihot, samu și eu pormete pe șecnas. Da, bune privire, samo cu doge gmezda, și samo misa, după sac meze gada suas. Art samo cu doge gmevicit, arga usagera pe biet. Art samo și o formă de pișe ucnie, da sa iertot, ești halhi, kide iertel, ce mi subiectul reahmit, ara pris, ca că te bași, n-ar sobre visas, ara pirips. Samo cu doge gma, am maștabis, reforme bis, ar șeitile baiți, are bote stahurul car smirma, dar șeitile ba am denihani, o să ai dumă documente.
ის უნდა დაიწეროს საზოგადოების ფართო ჩართულობით, იმიტომ რომ აქ ფუნდამენტურ რეფორმებზეა საუბარი და ამავე დროს ძალიან საშიშად გამოიყურება გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ გეგმის დამწერი და განმახორციელებელი იქნება არა პარლამენტი, რომელიც მინიმალურ ღიაობას და ოპოზიციის ჩართულობას მაინც უზრუნველყოფს, არამედ მთავრობა. კაბინეტური და ბიუროკრატიული პროცესი არ არის ფუნდამენტური რეფორმების გატარება და კაბინეტური და ბიუროკრატიული პროცესით ვერ გადავალთ ჩვენ მოლაპარაკების შემდეგ ეტაპს. რა შეიძლება ცხრა რეკომენდაციას თუ ქართული ოცნება აღიარებს ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია და შექმნის ამ ჯგუფს მივიღებთ მონაწილეობას, თუ ქართული ოცნება იტყვის, რომ კორუფცია მათი ბრალია და ასეთ ჯგუფს შექმნის, რა თქმა უნდა, თუ აღიარებს, რა თქმა უნდა, მივიღებთ მონაწილეობას, თუ ქართული ოცნება გამოვა და აღიარებს და იტყვის, რომ ანტიდასავლური პროპაგანდა ჩვენ ვეწეოდით, ევროპულ კურს, საქართველოს კურსი ჩვენ ავაცილეთ, ასეთ სამუშაო ჯგუფს შექმნის, მივიღებთ მონაწილეობას, მაგრამ ისინი ხო ამას არ გააკეთებენ, ამაშია მთავარი პრობლემა. Რას ნიშნავს კანდიდატის სტატუსი საქართველოსთვის? ევროკავშირის წარმომადგენლობა მოქალაქეებს იწვევს გაგზავნო ნებისმიერი კითხვა Facebook-ზე, რომელიც საქართველოსი ევროკავშირის საქმიანობასა და ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ქვეყნის მხარდაჭერას ეხება. კითხვების გაგზავნის ბოლოა და 10 იანვარია. Historic moment. ახლა ისტორიული მომენტია, საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიენიჭა. ალბათ გაინტერესებთ, რას ნიშნავს ეს თქვენთვის და საქართველოსთვის. ევროკავშირის წარმომადგენლობა აქ არის თქვენს შეკითხვებზე პასუხის გასაცემად. მადლობას გიხდით და ინტერესებისთვის. მოთმენლად ველი თქვენს შეკითხვებს. საქართველოს მომავალი ევროკავშირშია. ბათუმში 50 წლამდე მამაკაცი მოკლეს ცხედარის სანაპიროზე იპოვეს. მოკლის ჭრილობები თავის არეში აქვს მიყენებული, გარდაცვლილი ხულოში ცხოვრობდა და ის ბათუმში მუშაობდა. მოკლულის შესახებ ინფორმაცია შესაბამის უწყებებს ტერიტორიაზე გამრელმა შეატყობინა. ვინ და რატომ გაიმეტა მამაკაცის სასიკვდილო დეტალები უცნობია. ჩვენი ინფორმაციით ყველობას შეეჭმიტანილი დაკავებული არ არის. ეხლა მოვედი და აგვიწვი. ანუ ამბადაც არ გაიგეთ ამის დონეზე მოხდა რაღაც. აა, ნამდვილად არ. მე ათზე მოვედი, არა. პოლიციელები არ შეგინიშნა. არა. მე ქუში წავედი 7-ზე და ახლა თქვენგან მისმის ნამდვილად. სასრაფო ან პოლიცია არ შეგინიშნაოთ? ასე ამბადაც არ გაგიგიათ რომ მოხდა ესე. დილით ლენტიან რამე არ დაგხვედრიათ? სასრაფოს მარ შემოგესმათ? ოკუპანტების მიერ მოკლული თამაზ გინტურის მანქანას 35 ნატყვიარი აქვს. როგორ გაიმეტეს რუსმა ოფიცრებმა საქართველოს მოქალაქეს სასიკვდილოდ? დაცხრილული ავტომობილი თამაზ გინტურის ძმამ დაათვალიერა. გივი გინტური ამბობს, რომ ავტომობილზე ბევრად მეტი ნატყვიარია, ვიდრე მანამდე ელოდნენ. გინტურების ოჯახი სტრასბურგში ჩივილს გეგმავს. კირბალში მომხდარი დანაშაულიდან კი უკვე თვეზე მეტი გავიდა, თუმცა გამოძიება ჯერ ისევ დუმს. ვიცოდი და ვეუნეოდრე რომ ავტომობილს 2-3 წვი აქვს მოხვედრილიო, მაგრამ მე თვითონ დავთვალე 35 ნატყვიარი აქვს ჩემი ძმის მანქანას. 2 ნატყვიარი აქვს სავარძელზე სადაც გიდან დანარჩენი მანქანას ეთყობა გარშემო და საბურავებზე ვერ დავთვალე, საბურავებზე რამდენი გამოძიება არ დამთავრებულაო, ექსპერტიზა არ ჩატარებულაო და ველოდებით ექსპერტიზის ჩატარება. დაველოდები ცოტახანი ამძიებას რა იქნება თუ არა და მე მივმართავ სხვა ხერხი სტრასბურგში გავასაჩივრებ და ვიპოვი დამნაშავეებს. დამნაშავეები უნდა დაისაჯნო, უნდა გადმოცენ საქართველოს და საქართველოში უნდა გასამართლონ. შეიწყალებს თუ არა პრეზიდენტი ლაზარე გრიგორიადის რუსული კანონის გაპროტესტების გამო დაკავებული ახალგაზრდის უფლებადამცველები პრეზიდენტ შეხვდნენ. ახლა ლაზარეს ადვოკატებიც და ოჯახით სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. მიუხედავად იმისა, რომ ლაზარეს ბრალიულობა ვერ მტკიცდება, ადვოკატები საქმის პოლიტიკური სარჩულის გამო გამამტყუნებელ განაჩენს ელოდებიან და სწორედ მოსამართლის გადაწყვეტილების შემდეგ უკვე ოჯახი პრეზიდენტს ლაზარეს შეწყალების თხოვნით ოფიციალურად მიმართავს. იმ ფაქტს ვადასტურებთ, რა თქმა უნდა, რომ მე და ჩემი მეორე კოლეგა თეთიამან ჯაშვილი მიმყოფებოდით პრეზიდენტის სასახლეში, თუმცა ლაზარეს შეწყალებაზე საუბარი ამ ეტაპზე მიგვაჩნია რომ ადრევია, იმიტომ რომ განაჩენი მოგეხსენებათ არ დამდგარა. რალდების ხარე განზრა ხაჭიანურებდა სასამართლოს ხდომებს და კიდევ ყავდა დარჩენილი 12 მოწმე. თითო სასამართლოს ხდომაზე მოყავდა თითო მოწმე. დაახლოებით შესაძლებელი იყო გაგრძელებულიყო ესეთი ტემპით რო გავყოლოდით 1 წელი კიდევ სასამართლო პროცესები.
Statuș xarem, instrumentele motmer gahada udaud. Președintele da cășire bita arperiar și amizile. Gîtratim doar o alconie, așa că vedar tău variam temastă da cășire bita. Molodine bii, gergero bit velude bit. Gane ce niște camut anastă șemdec, țintu tona ce uhte bit albat calbaton salome zurobiș. Da velodat măule nevsese din asta rani da prognoziz că gătebam, maram coniaro argamartleben. Tratuia ucurept martu aiam sasatilo istoriefs. Საქართველოს საავტორო უფლებების ასოციაცია პროკურატურას მიმართავს. ასოციაცია ორგანიზაცია გერას წარმომადგენლებს სიცრუესა და დოკუმენტების გაყალბებაში ზდებს ბრალს. ასოციაციის ხელმძღვანელის გიგა კობალაძის ინფორმაციით, რუს ავტორთა საზოგადოება რალს შვილობილი კომპანიის წევრები მიზან მიმართულად ცდილობენ ხელი შეუშალონ საავტორო უფლებების ასოციაციას აკრედიტაციის მიღებაში. კერძოდ, კობალაძის განცხადებით, გერამ არაერთხელ მიმართა საჯარო რეესტრს, არ დაარეგისტრირონ ასოციაციას წესდება. Მიზანი კი მხოლოდ ერთია, რომ არ მიეცეს საქართველოს საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციას შესაძლებლობა აკრედიტაციის კონკურსში მიიღოს მონაწილეობა. Როგორც იცით, საქართველოში არსებობს რუსეთის მიერ შექმნილი ორგანიზაცია გერა, რომელიც ახალი სახელი ხლა სხვა არის, იპო აქვია, ნუ გერა და მათი წარმომადგენლები ესე სისტემატურად საჯარო რეესტრში შექონდათ ხოლმე განცხადებები, რომ თითქოს ჩვენი კრებები არ იყოს სწორად ჩატარებული ან გადაწყვეტილი ლებებში რაღაცა იურიდიული უზუსტობები იყო და ცდილობდა რომ აი ამ საფუძვლით უკვე შეეჩერებინა ჩვენი რეგისტრაცია. ერას წარმომადგენლებმა შეთხზეს რაღაცა ოქმი, ამ შეადგინეს დოკუმენტი, თითქოს ჩაატარეს ჩვენი ორგანიზაციის კრება, მიიღეს გადაწყვეტილებები რომ ჩვენ ორგანიზაციას აკრედიტაციაში აღარ მიიღო მონაწილეობა და ასევე აირჩიეს ახალი გამგეობა. მიმართეთ პროკურატურას, იმიტომ რომ გაყალბებულია დოკუმენტი და მოვითხოვეთ ამ საკითხის შესწავლა, სისხლის სამართლებრივი წესით ამ საკითხით დაინტერესება. Ყველაზე საშინელი მასობრივი მკვლელობა ჩეხეთის ისტორიაში. ქვეყანაში გლოვის დღეებია. 14 დაღუპული და 35 დაშავებული. ასეთია პრაღის უნივერსიტეტში მომხდარი სისხლიანი თავდასხმის შედეგი. სროლა გუშინ შუადღისას 3 საათზე დაიწყო უნივერსიტეტის ხელოვნების ფაკულტეტის შენობაში. თავდამსხმელი 24 წლის სტუდენტია, ის ლიკვიდირებულია. ჩეხეთის პოლიციამ გაასაჯაროვა ინფორმაცია, როგორ განვითარდა მოვლენები პრაღაში მასობრივი სროლისას. ხელისუფლება იძიებს მსროლელი შესაძლო კავშირს გასულ კვირას მისი მამისა და ბავშვის მკვლელობასთან დაკავშირებით. მე ვიყავი გამოჩნდა სხვა შენობაში და ვბრუნდებოდი სახლში, სახლში როცა მოვედი, მობილურში დამთხვდა მესიჯები, რომ ეძებდნენ მე ჩემი კურსელებით და ოჯახის წევრებით და მეგობრებით და ეძებდნენ ჩემს ერთ კურსელს ასევე, რომელიც არ ჩანდა. კარლის უნივერსიტეტმა გააუქმა ყველა ლექცია ამ კვირაში და შემდეგ კვირის დასაწყისში. ყველასთან დაკავშირებით, რაც ვიცით, არის დადასტურებული ინფორმაცია, რაც ვიცით, არის, რომ არის 24 წლის კარლის უნივერსიტეტის სტუდენტი ისტორიის ფაკულტეტის. არადადასტურებული ინფორმაციით, რაც მუშირებს, აქაც არის ის, რომ ჰქონდა თავის ტელეგრამ არხი და მე ვნახე ეს ტელეგრამ არხი, მაგრამ არ ვიცი ავთენტურობაზე თავს ვერ დავდებ და ტელეგრამ არხში არის ინფორმაცია გუშინ წინ დაწერილი, რომ აპირებდა ამ ყველაფრის მოწყობას. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ ცოლი, რომელიც აეროპორტში მუშაობს, არის შეიარაღებული და მას ეძებს პოლიცია და მაგიტო არის ესეთი გამკაცრებული ზომები ქალაქში. როდესაც ვიყავი გარეთ, შეამჩნია ტრანსპორტში მაგალითად, რომ ანუ ძალიან ბევრი პოლიციელი იყო მომზადებული ადგილას და სახლში როდესაც მომედი უკვე ანუ უნივერსიტეტში, უნივერსიტეტის საცხოვრებელში ცხოვრობდა სტუდენტები, ასე თქვა, ძალიან განევლებულები. ახასობით ქრონი არის გადარიცხული მსხვერპლებისთვის ჩეხეთში, ჩეხური მოქალაქეების მიერ და დღეს არ მოსიმართება, ასე თქვა, შეკრება ფაკულტეტთან და ამ პერიოდში უფრო მეტი ინფორმაცია იქნება. ვიქტორ ორბანი ამტკიცებს, რომ რუსეთს უკრაინისთვის ომი არ გამოუცხადებია. ბუდაპეშტში გამართულ ყოველწლიურ პრესკონფერენციაზე უნგრეთის პრემიერმა პუტინის ტერმინი გამოიყენა და ომს სამხედრო ოპერაცია უწოდა. ეს არის სამხედრო ოპერაცია. როცა რუსეთი გამოაცხადებს ომს, მაშინ იქნება ომი. ამას არავის ვუსურებ, ამბობს ორბანი. ეს არის სამხედრო ოპერაცია. ორ ქვეყანას შორის ომი არ გამოცხადებულა. როცა რუსეთი გამოაცხადებს ამას, მაშინ იქნება ომი.
უნდა გვიხაროდეს, რომ ომი არ გამოცხადებულა, რადგან მაშინ რუსეთში საერთო მობილიზაცია გამოცხადდებოდა. ამას არავის უსურვებ. თუ კი დამჭირდება, პუტინთან სიტყვა ომის გამოყენებას არ მოვერიდები. და ბოლოს ერთი განცხადება, სასწრაფო დახმარება ჭირდება 17 წლის თემურ ღურძკაიას, რომელიც მკურნალობს ჯოენის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში. ახალგაზრდას დილატაციური კარდიომიოპათია, გულის უკმარისობა აქვს, მდგომარეობა მძიმეა და სასწრაფოდ ჭირდება გულის ტრანსპლანტაცია, რომელიც საქართველოში არ კეთდება. მოზარდი საზღვარგარეთაა გადასაყვანი, რაც დიდ თანხებთანაა დაკავშირებული. დახმარების მსურველებს თანხის გადარიცხვა მონიტორზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე შეგიძლიათ. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნება. ნახვას.